ფერეინელმა ქართველებმა საქართველოს სასწავლო კურსი დაასრულა. საერთაშორისო ქართულ სკოლაში 20-მდე ფერეინელი თვენახევრის განმავლობაში სწავლობდა. მათ გაკვეთილები ჩაუტარეს საქართველოს ისტორიაში, ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ასევე კულტურის ისტორიასა და თანამედროვე ქართულ ხელოვნებაში. მოეწყო ექსკურსიები, ანუ მოსწავლეები ესტუმრნენ ფშავს, ბორჯომის ხეობას, ქვემო ქართლს, კახეთსა და სხვა რეგიონებს. კურსის დაასრულების შემდეგ ფერეინელ ახალგაზრდებს სერტიფიკატები დაურიგეს. Проект მიმდინარეობა თვენახევრის განმავლობაში. ამ პროექტის ფარგლებში შეისწავლეს ფერეინელებმა ქართული ენა, ქართული კულტურის ისტორია, საქართველოს ისტორია და მოხდა მათი უკეთ ინტეგრირება ჩვენ საზოგადოებაში. მთელი ზაფხული აგრძელდება ეს პროექტი. ფერეინელმა ახალგაზრდებმა დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი მათთვის საინტერესო ინფორმაცია შეიტყვეს და ათვალიერეს ძალიან ბევრი მათთვის საინტერესო ადგილის. მათ შორის ბორჯომშიც იყვნენ, გაეცნენ ბორჯომის წარმოებას და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება ამ პროექტში მიგვიღო მონაწილეობა. და გადაუხადავ პროექტის მესვეურებს და საშუალება მოგვეცა ის ახალი ქართული ისწავლეთ ჩვენ ძველი ქართულის გაგვიმდიდრებინა ახალი სიტყვებით ლექსიკით